Mă găseam lăbit de agiză. Sociolul Xol și Espanicim Tchorubi, cartolii emigranti post-sa cuocnăps, dat arsrom corona art tu ise sa și șierogorți ciungonia, romis sahșim curnalopsu cu emia tedria, da ședegit salian cargiax. Salami, me varcato, ucă satola via meria meram de nidria sahși varga mogadili, Espanicim Tchorub ucă tertmedizalia, măglet mogiobit cemi. Როგორც ექიმები მეუბნებიან COVID-18-ით თვითკურნალობის პროცესს. Ადრე მქონდა დასმული კითხვა, იყო თუ არა ვინმე ამ ვირუსით და ლამის ქვები მესროლეს. Მინდა გითხრათ და დაგამშვიდოთ, რომ ეს არ არის სირცხვილი, იმიტომ რომ არც ფერი აქვს და არც ანათებს, ასე რომ შეიძლება ყველას შეგხვდეს. Ჩემ შემთხვევაში ძალიან ვფრთხილობდი და სანამ ჩემს ქალაქში დაფიქსირდებოდა COVID-19, მომარაგებული მქონდა სადეზინფექციო გელები და ყველაფერი. Მეტროში ვცდილობდი, რომ ახლოს არავისთან არ დამდგარიყავი და ასე შემდეგ. Მაგრამ ამ ვირუსის დროს ხშირად გონია, რომ უცხო ადამიანი შეიძლება იყოს ჩვენი ინფიცირების წყარო, რაც მცდარია. Შეიძლება იყოს ჩვენი ოჯახის წევრი, მეგობარი, თანამშრომელი და ასე შემდეგ. Რაც შეეხება სიმპტომებს, იყოს შემდეგნაირად. Დაახლოებით 10 დღის წინ დამეწყო ყელის ტკივილი. Არ მქონდა სურდო, არც ცემინება. Იმავე დღეს დამეწყო მშრალი ხველება. Მეგონა გაციებული ვიყავი და დიდად ყურადღება არ მიმიქცევია. Მესამე და მეოთხე დღე ალბათ იყო ყველაზე რთული. Სუნთქვის პრობლემები შემექნა და ფილტობიდან ყოველჯერზე ჰაერის ჩასუნთქვა, ამოსუნთქვა იყო ტკივილთან დაკავშირებული. Შეგრძნება, ვეცდები აღწერო. Თითქოს მტვერი შეგაყარეს ფილტვებშიო და ჟანგბადს ვერ იღებ. Ან კიდევ დამსხვრეული ბოთლის პატარა ნაწილაკები რომ გერჯობოდეს, არ ვიცი რამდენად გასაგებად ხსნი. Მოკლედ დავრეკეთ ჩემს პირად ექიმთან, რომელთანაც უკვე ამ დროისთვის ვიზიტის ჩანიშვნა უკვე გაუქმებული იყო და მარტო შემეძლოს სატელეფონო კომუნიკაცია. Კიდევ მახლდა თავის ტკივილი და თავბრუსხვევაც. Სიმპტომები როცა მოუყევი ჩემს ექიმს მითხრა, რომ COVID-19-ის სიმპტომები მქონდა და რადგანაც რისკჯგუფში არ შევდიოდი, ვერაფერს გამიკეთებდნენ. Და უნდა დავრჩენილიყავი სახლში. Ვერც გავიდოდი, ვერც ვერავინ შემოვიდოდა ჩემთან. Თავიდან მეგონა, მე არა რანაირად საიდან. Შემდეგ აღმოჩნდა, რომ ჩემი მეგობარი, რომელიც მადრიდში იყო და ვისთანაც კონტაქტი მქონდა, 10 დღის წინ ისიც იგივე სიმპტომებით ცუდად იყო და COVID-19 დაუდგინდა. Ის რისკჯგუფში შედიოდა, მას ჩაუტარეს ტესტი, მოკლედ ვაგრძელებ მოყოლას. 5-6 დღეს სუნთქვა უფრო მიზნელდებოდა და ამას დაემატა სიცხეები. Პარაცეტამოლით ვაგდებდი და ჩემს უჟანგბადობას ინჰალატორით ვებრძოდი, მაგრამ დიდად არ მეხმარებოდა. Საუბარი მიჭირდა იმიტომ, რომ ისტერიული ხოლო მემართებოდა. ამიტომ უმეტესად ვცდილობდი მშვიდად ყოფილიყავი და ჩუმად. Ყველაზე რთული ალბათ მერვე დღე აღმოჩნდა. Ორჯერ მქონდა შეტევა და მეგონა, რომ ვიგუდებოდი. Ჩემი ექიმი ყოველ დღე სატელეფონო კონსულტაციას გადიოდა ჩემთან და როგორც აქამდე. Პასუხი ჩვეულებრივი იყო. Მოკლედ გადავწყვიტე ჩემით ექიმთან წასვლა. Მანამდე დავრეკე სასწრაფოში და ვიკითხე თუ როგორ უნდა წავსულიყავი ისე, რომ სხვისთვის საფრთხე არ შემექნა. Გვიან ღამით ჩემი ნიღბით ხელთათმანით ფეხით წავედი ჰოსპიტალში. Ქუჩაში არავინ იყო, ალბათ სულ ორი ადამიანი შემხვდა და ორივე ჯერ გზის მეორე მხარეს გადავედი. Საავადმყოფოში შეშინებული ექიმები, შეშინებული მე, კეთროვანივით ვიგრძენი თავი და ვიყავი კიდევაც ახლოს, არ მეკარებოდნენ. მათიც მესმის შიშველი ხელებით არიან დარჩენილები და არანაირი მატერიალი არ აქვთ იმისათვის, რომ თავი დაიცვან. Მოკლედ გამიგრძელა, გადამიღეს რენტგენი, დამინიშნეს წამალი და წამოვედი ისევ სახლში. Დღეს მეათე დღეა, თავს ბევრად უკეთ გრძნობ, ნაკლებად მახველებს, იმედია ხვალდაზე უკეთ ვიქნები. Ერთადერთი ის მინდა, რომ დროზე მორჩეს და ჩემი შვილები ჩავიხუტო ისევ. Მინდა გითხრათ, რომ არც ისეთი მომოკვდინებელია COVID-19. Უბრალოდ მინდა გთხოვოთ და გირჩიოთ, რომ თუ ვინმე გყავთ უფროსები, შობლები, ბებიები, ბაბუები, ან ისეთი ოჯახის წევრები, ვისაც პათოლოგიები აქვთ, შეეცადეთ მაქსიმალურად იზოლაციაში ამყოფოთ.
Rad ce eheba baușebs, rogur ca cambobem baușebi ciumi matareble biarian, da amitomat scos baușebi sahleb și gamugatele, nu geșiniet, tkonșul absara perida e martebat, umjobesia bebia babu eptan ardet aot, dar si madamian eptan viz magali risk tgubșia. Tkonța uțile blat șezlept cam glavebas. Cer socialuri kselis momxmarebeli da espanetshi mtskhovrebi gato. Dgheisatvis sules iqo. Gamoitsere darkhira da ar gamotavot momdevno videoebi da laiket da gaaziaret.